ერთ-ერთი და მეოთხე ნახევარფინალური შეუგრძნობა მეკის შეგახსენებთ, რომ 10 კონკურსიდან დღეს მხოლოდ 2 შეუძლია ფინალისტთა რიგებს. და მე შეგახსენებთ, რომ კიდევ ერთ კონკურსს მიეცემა დამატებითი შანსი ჩვენი პარტნიორი საქართველოს ბანკი და ასახელებს თავის სიმპათიას. მისი ვიდეო გათავსდება ბანკის გვერდზე Facebook-ში, ჩვენ რა უნდა ვქნათ, უნდა დავალაიქოთ. აუცილებლად აქტიურობთ და მხარი დაუჭირეთ თქვენ შეეულებს, მაგრამ ძალიან რთული და შორიგზა გამოიარეს დღემდე დღემდე. განსაკუთრებით შემდეგ კონკურსანტმა, რომელიც სპეციალურად ნიჭიერისთვის ამერიკიდან ჩამოვიდა. დღევანდელი ნახევარფინალის მეათე კონკურსანტი თეონა კოროშინაძე from New York. რა ქვია, საიდან ხარ? თეონა კოროშინაძე, ამერიკიდან. და რა უნდა წარმოგვედგინე? Amy Winehouse, you know I'm no good. He's meant ხელა გზა გამოგივლია. ნიჭი გაქვს, ხმა გაქვს. კი. ამიერ მიხარია რომ ნახევარფინალში გადავედი, იმიტომ რომ მართლა არ მოველოდი რომ ესე კარგად მიმეტებდა ხალხი. დედაჩემი იყო მომღერალი ეთერ იოსებიძე და გარდაიცვალა და დიდი ხნის წინ იყო ესეთი კონკურსი ჩვენზე ტალანტ. და მან მონაწილე იყო და გამარჯვა და ბებია ჩემი სულ მეუბნეოდა რომ რაღაც შეიძლება ისტორია მეორდებაო. ამერიკაში შემეძლო რომ გამოსულიყავი ესეთ პროექტში, მაგრამ საქართველოში უფრო მინდა, იმიტომ რომ აქ მინდა რომ გამიცნონ და შემიყვარონ, იმიტომ რომ მაინც ჩემი სამშობლოა და ძალიან იყო საქართველო. You know I'm no good. მომღერალი თეონა კოროშინაძე. I was 5 and he was 6. We rode horses made of sticks. He wore black and I, he would always win the fight. Bang bang, he shot me down. Bang bang, I hit the ground. Bang bang, that awful sound. Bang bang, my baby shot me down. My mama told me when I was young, we're almost superstars. She pulled my hair, put my lipstick on, in the glass of her boudoir. There's nothing wrong with loving who you are, she said, 'cause we made you perfect, baby. So hold your head, girl, and you'll go far. Listen to me when I say, I'm beautiful. Just be a queen, whether you're broke or evergreen. Your black light base show leather set. Your Lebanese, your own queen. Where the life hits the ability, let you outcast from B to B. Rejoice and love yourself today. Cause baby, you were born this way. Thank you.
ხინაძე. აქ მოსმის პირველივე წამიდან მომწონს ეს გოგო. აი როგორი თავისუფალია სცენაზე, ისე როგორც საკუთარ სახლში. ძალიან მაგ გეთახმებით იქა შენ მაყურებელმა როგორც ხედა უკვე შეგიყვარა. მაინტერესებს კითხო საქართველოსში დარჩენა სხვა რაპირებ. არ ვიცი. არ ვიცი, ჯერ არ ვიცი. ნახოციური რა სიტყვის ჯერ ხო? იმის მიხედვით. სოფო, სოფო. ისე მართალი აღნიშნეთ, იქა ისე არის თითქოს დაიბადა სცენაზე, მაგრამ ესმის რომ დედა მომღერალი ყავდა და ეს შინაგანად აქვს, არაჩვეულებრივი ენერგეტიკა მოდის მისგან, გარდა იმისა რომ ძალიან ძლიერი და ლამაზი ხმის ტემბრი აქვს, აი ძალიან დადებითი ენერგია მოდის და გაცეკვებს და ნუ რაღაც გმუხტავს ძალიან დადებითად. ზოგადად ძალიან მომწონ ხარ, ხარ ძალიან ნიჭიერი მრავალ მხრივ და მოძრაობ კიდე სახასიათოდ მაგრად. ძალიან კარგი. Gega. Yeah. Gega. What do you say, Gega? Ah, მე ვიტყვი რომ თეონ არის ძალიან არტისტული, ძალიან ენერგიული, მხიარული, ცოტა მეგონი გიჟიც არის, მაგრამ რაც კარგი. ეგეც კარგია. ხო. მაგრამ თეონ ამტკიცებს ერთ, რაც ხშირად არ ხდება ხოლმე, რომ ნიჭი აშკარად გენეტიკურად გადადის. არი ძალიან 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 ნიჭიერი, არტისტული და არაჩვეულებრივი გოგო. მე ძალიან მომწონს. დიდი მადლობა. ვანო, თეონა, საოცრად ეფექტური ხარ სცენაზე, აშკარად გეტყობა ეს ამერიკული ხასიათი. ძალიან კარგი, რაც ძალიან აკლია ქართულ ესტრადას და თამამად შემიძლია განვითარო, რომ ჩვენ უკვე ყავს ქართველი ლედი გაგა. ჟიურის რას გადაიფიქრეთ ასოსთან დაკავშირებით? ჯერ. აა, მოდით ნახოთ მაშინ რას როგორ გადაწყვეტენ ტელემაყურებლები. მოგმართავთ, მოიმარჯვეთ ტელეფონები და აურეკეთ მაქტის ჯეოსელის ვილანის აბონენტება ნომერზე 910. და ენერგიული დაშით გავაცილეთ თემანა კოროშინაძე. საქართველოს ბანკი კიდევ ერთ კონკურსს მისცემს დამატებით შანსს ფინალში მოსახვედრად და ახლავთ ხოლმე საქართველოს ბანკის წარმომადგენელს სოფო ბალავაძეს რომ მოგახსენოს თუ ვინ გახდა თქვენი ფავორიტი. აი ბანკი. საღამო მშვიდობის. საქართველოს ბანკის რჩეული დღევანდელ ნახევარფინალში გახდა არტისტული, ენერგიული და საოცარი ხმის პატრონი თეონა კოროშინაძე. თეონა კოროშინაძეს ჩვენს ორ ფინალისტს კი დასიკაშვილის ოჯახსა წმინდა გიორგის კარატისა გუნდს შევხვდებით ფინალში. შემდეგ ორ შაბათს ნიჭიერი უფრო დაუვიწყარი უფრო გრანდიოზული სანახაობის დაბრუნება. შემდეგ ორ შაბათს